მოძრაობათა თავისუფლების მოედნისა და კოალიცია ძლიერი საქართველოს ლიდერი ლევან ცუცხირიძე ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილებას კიდევ ერთხელ აფასებს ცუცხირიძეს განცხადებით ბიუროს მხრიდან. შერჩევითი სამიზნეები არიან ის ადამიანები, რომლებსაც გადაწყვეტილი აქვთ ქვეყნის დემოკრატიისთვის და ევროპული მომავლისთვის ბრძოლა, ოპოზიციის უნდობლობა, გაუგებარია მართველი გუნდისთვის ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელმა რაჟდენ კუპრაშვილმა ოპოზიციურ პარტიებს ფინანსების გაუმჭვირვალობა შედასტო ბრალი და ანგარიშების წარდგენა მოსთხოვა. განსაკუთრებულ სამიზნედ არჩიეს ის ადამიანები, რომლებმაც გადაწყვიტეს ქვეყნის დემოკრატიისთვის ბრძოლა, ქვეყნის ევროპული მომავლისთვის ბრძოლა, ერთადერთი და პირველი გადაწყვეტილება, რომელიც მათ მიიღეს, და ისინი ყველა ეხება ძლიერი საქართველოს და თავისუფლების მოედნის წევრებს. შერჩევითი სამართალია, იმიტომ რომ ამ რეესში ვერ ნახავს მსგავს მოთხოვნებს სხვა ადამიანების, სხვა პიროვნებების მიმართ, მაგალითად ქართული ოცნების მხარდამჭერების მიმართ. ბევრ ამას აპროტესტებენ, ზის ბორდი, შემდგარი არასამთავრობო ორგანიზაციებისგან, რომლის მეშვეობითაც მე მაგალითად ორ თვეში ერთხელ ხვდები ამ გამოკვლევაში და რატომღაც რა ვიცი, მე აგერ ხელფასზე ამარ ადამიანს მიკვლევენ წარამარა და თვითონ დაფინანსებას უწყვეტენ, რომ იღებენ, თვლიან რომ არ შეიძლება მისი გამოკვლევა.